მანამდე ქართული უნივერსიტეტის დაარსებისთვის უშედეგო ბრძოლის დიდი ისტორია იყო. გასული საუკუნის დასაწყისში კი უნივერსიტეტის გახსნის საკითხი მთელი სიგრძე სიგანით დაისვა. ზუსტად ერთი საუკუნის წინ ეს მოძრაობა წარმატებით დაგვირგვინდა, ზუსტად ერთი საუკუნის წინ თბილისის უნივერსიტეტი გაიხსნა. მივესალმები ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორს, ბატონ გიორგი შარვაშიძეს. ბატონო გიორგი, პირველ რიგში გილოცავთ უნივერსიტეტის 100 წლის იუბილეს. მოგესალმებით, დიდი მადლობა, მივესალმები მაყურებელს. ბატონო გიორგი, მოდით დავიწყოთ იმ სამზადისით უნივერსიტეტის გახსნას რომ უძღოდა წინ. 1907 წლით დავიწყოთ, როცა პეტერბურგის უნივერსიტეტში ივანე ჯავახიშვილის თაოსნობით ქართველ სტუდენტთა სამეცნიერო წრე დაფუძნდა. როგორი იყო ის მოძრაობა თბილისის უნივერსიტეტის გახსნას რომ უძღოდა წინ? ფიქრი საერთოდ თბილისის უნივერსიტეტის გახსნაზე და უნივერსიტეტის დაარსებაზე ზოგადად საქართველოში დაიწყო გასილებით უფრო ადრე, ვიდრე 9-7 წელი არის. ეს არის უკავშირდება რასაკვირველია ჯერ მამების თაობას, შემდეგ რა თქმა უნდა ილია ჭავჭავაძეს და ერთგვარად ეს არის გაგრძელება იმ მოძრაობისა, რომელიც დაიწყო წერა-კითხვის გაავრცელებელმა საზოგადოებამ, როდესაც ყალიბდებოდა სისტემა სახალხო განათლების საქართველოში, იმდროინდელ საქართველოში. აი მაშინ უკვე პირველი მინიშნება იმისა, თუმცა ეს იყო რაღაც ფანტასტიკის სფეროდან უფრო მეტად, იმიტომ რომ კოლონიზატორული პოლიტიკის ნაწილი, რა თქმა უნდა, ვერ იქნებოდა წახალისება უმაღლესი განათლების, უმაღლესი ცოდნის კერების გაჩენის იმპერიის, იმდროინდელი იმპერიის, ესე ვთქვათ, სხვადასხვა ნაწილებში. ყოველთვის იყო მინიშნება იმისა, რომ ერთ ჩვენიერ დღეს ეგებ ჩვენ მოვესწროთ იმას, რომ დაარსდება უნივერსიტეტი, ჩვენ ქართულის გვექნება ეს უნივერსიტეტი. თუმცა მოვლენები განვითარდა სულ სხვაგვარად, გაცილებით უფრო დასწრაფდა ყველაფერი, დრო მათ შორის მე-20 საუკუნის დასაწყისში და 9-7 წლიდან იწყება ფიქრი უკვე იმაზე, თუ როგორ შეიძლება, რა სახის შეიძლება იყოს უმაღლესი განათლების კერა საქართველოში. ამ მოძრაობამ, რა თქმა უნდა, გამოიღო თავისი ნაყოფი, ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც მუშაობდა იმდროინდელ სანქტ-პეტერბურგის უნივერსიტეტში, გერმანიაში იყო ბერთვით, ივანე ჯავახიშვილი გახდათ ერთი პერიოდი ბერლინის უნივერსიტეტის მოწვეული პროფესორი, სხვათა შორის მიიღო კიდევაც მოწვევა, მუდმივი შტატი, რასაც ქვია დღეს, აი ესეთი მოწვევა ბერლინის უნივერსიტეტში და უარი განაცხადა, იმიტომ რომ გაჩნდა ის რეალობა, რომ შეიძლებოდა მართლაც საქართველოში ეს მომხდარიყო და დაიწყო ზრუნვა და ფიქრი იმაზე, თუ როგორ შეიძლება ამის იმპლემენტაცია, როგორ შეიძლება რომ დაარსდეს ქართული უნივერსიტეტი. ქართული უნივერსიტეტი ეს არ არის მხოლოდ სიმბოლო იმისა, რომ ქვეყანა აქვს თავისი უმაღლესი განათლება, არამედ მეტი იყო ვიდრე მხოლოდ უნივერსიტეტი. ეს იყო პირველი სხვათა შორის უმაღლესი სკოლა, პირველი უნივერსიტეტი მთელს პოსტ-რუსულ იმპერიაში, რომელმაც სწავლება დაიწყო მშობლიურ ენაზე. 1917 წელი, როცა პეტერბურგში ივანე ჯავახიშვილის ბინაზე, ლახტინის ქუჩაზე იკრიბებიან ქართული უნივერსიტეტის გახსნით დაინტერესებული ცნობილი მეცნიერები, აკაკი შანიძე, შალვა ნუცუბიძე, იოსებ ყიფშიძე. როგორია პრაქტიკული საქმიანობა, ბატონო გიორგი, უნივერსიტეტის გახსნისთვის? პრაქტიკული საქმიანობა და ფიქრი დაიწყო იმით, რითიც უნდა დაიწყოს, ვინ შეიძლება იყოს მხარდაჭერი, ვინ იქნება, ასე ვთქვათ, ამ იდეის ხარშეამდგომი და ფინანსები. ამიტომ შეიქმნა საზოგადოება და ეს იყო ქართული უნივერსიტეტის, ქართული დამოუკიდებელი უნივერსიტეტის საზოგადოება, რომელიც დაფუძნდა და ყველა ვინ ჩამოთვალე და უფრო მეტი ადამიანი შეუერთდა და ეს იყო მართლა სახალხო მოძრაობა, იმდენი წევრი გაუჩნდა და მხარდამჭერი უნივერსიტეტს. რომ ნახოთ პირველი შენატანები, ჩამონათვალეთ თუ ვის შექონდა, რამდენი, რა თანხები, იქ იყო ვთქვათ პირველი დიდი თანხა შეიტანა კოტე აფხაზმა, იქ იყო არქიმანდრიტი იოანე, იქ იყო ჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, მზარეული და სხვები და ვისაც რამდენი შეეძლოს, მანეთი იქნებოდა, 300 თუმანი იქნებოდა თუ ასე შემდეგ, არავითარი მნიშვნელობა ამას არ ჰქონდა, იმდენად სახალხო ხასიათი მიიღო ამ მოძრაობამ და როდესაც დაიწყო მშენებლობა სხვათა შორის ამ შენობის პირველი კორპუსის, ჩვენი წინაპრები ამბობდნენ, რომ ეს იყო გიმნაზიისთვის ეს შენობა განკუთვნილი, თუმცა ყველას კარგად ესმოდა, რომ ალბათ ჩვენიერ დღეს გაიხსნებოდა სულ სხვა დანიშნულებით და სულ სხვა ფუნქციის მატარებელი სასწავლებელი და ეს იქნებოდა უნივერსიტეტი.
და 1917 წლის გაზაფხულზე უკვე ივანე ჯავახიშვილი საქართველოშია. 12 მაისს იმართება ის ცნობილი უნივერსიტეტის საზოგადოების დამფუძნებელი კრება, სადაც ივანე ჯავახიშვილი აკეთებს განცხადებას ქართული უნივერსიტეტის გახსნის აუცილებლობის შესახებ. მთელი ჩვენი ძალღონით ხელი უნდა შევუწყოთ ქართული მეცნიერების შექმნას და აყვავებას. ამბობს იგი, შემდეგ როგორ ვითარდება მოვლენები. შემდეგ ჩამოყალიბდა საზოგადოება, გამგეობა ყავს ამ საზოგადოებას, ყველა ცნობილი სახელი, რომელიც შემდეგ გახდება დამფუძნებელი უნივერსიტეტის არის იქ წარმოდგენილი. ძალიან აქტიურად მუშაობს ყველა, ვინც არის ჩაბმული ამ საქმიანობაში. ეს იყო მართლა სახალხო მოძრაობა და ძალიან, ასე ვთქვათ, პოპულარული მოძრაობა იმ დროინდელ საქართველოში. დაიწყო თანხების მოძიების გარდა, დაიწყო კიდე მოძიება იმ ადამიანებისა, ვინც შეიძლება გახდეს პროფესორი, ვინც შექმნის მომავალში ამ სკოლებს, რა იქნება მთავარი მიმართულება უნივერსიტეტისა და პირველივე დღეებში, როდესაც წესდება ჩამოყალიბდა თავად საზოგადოების, წესდება დღეს იკითხება როგორც ძალიან თანამედროვე დოკუმენტი. ნებისმიერ ქვეყანაში და ეს არის ალბათ სამაგალითო დღემდე მესამე პუნქტი წესდებისა ამბობს, რომ ქართული უნივერსიტეტი გახლავთ სრულად ავტონომური. ეს არის ნებისმიერ ქვეყანაში დღესაც თქვა, რომ ავტონომური უნდა იყოს უნივერსიტეტი და ავტონომია უნივერსიტეტების ეს არის აუცილებლობა. მაშინ იყო დაფიქსირებული ის, რაც დააფიქსირეს ჩვენმა წინაპრებმა, დამფუძნებელმა მამებმა და მართლაც ეს უნივერსიტეტი იყო აღორძინება ერთგვარი და გაგრძელება ქართული საგანმანათლებლო ტრადიციის. რა თქმა უნდა, ეს არ შექმნილა ეს თქვა ცარიელ ადგილას, თუმცა ის სახე, რომელიც მიიღო, ეს იყო ევროპული უნივერსიტეტის სახე და მოწყობა. ყველაზე მეტად ახლოს იდგა გერმანულ მოდელთან, ეგრეთ წოდებულთან, რაც განასხვავებდა სხვათა შორის პირველ ქართულ უნივერსიტეტს. ბევრ უნივერსიტეტთან მიმართებაში სხვანაირი იყო, ვიდრე იყო სანქტ-პეტერბურგის უნივერსიტეტი, კიევის უნივერსიტეტი, კრაკოვის უნივერსიტეტი და ასე შემდეგ. იყო სხვანაირი, თავიდანვე იყო ძალიან მაღალი თამასა დადებული. დიახ. პოპულარული მოძრაობაო, ბრძანეთ, მაგრამ სირთულეც ალბათ ძალიან ბევრი იყო. რა სირთულეებს ლახავდა ივანე ჯავახიშვილი? ცნობილია მაგალითად, რომ უნივერსიტეტის ეგრეთ წოდებული დამხმარე საზოგადოების კრებები კომისიის წევრთა გამოუცხადებლობის გამო ხშირად ჩაშლილა. კიდევ სხვა ბევრი სირთულე იქნებოდა ალბათ, ვადნაგია. ვიხსენებთ საუკუნის წინანდელ მოვლენებს და მოდით კიდევ ერთხელ გადავალოთ თვალი. ერთ საუკუნეში არაფერი არ შეცვლილა, ჩვენს მენტალობაშიც მათ შორის ძალიან დიდი ენთუზიაზმით დაიწყო ეს მოძრაობა, როგორც ვთქვი, მართლაც ესეთი სახალხო მოძრაობის სახე მიიღო, მაგრამ გამგეობის წევრები ხანდახან არ ესწრებოდნენ ხოლმე, რა თქმა უნდა, სწორედ დაკავებულები ბრძანდებოდნენ, თუმცა ეს სახალხოობა სხვა რამეშიც გამოიხატებოდნენ, მთელი მოსახლეობა იღებდა მონაწილეობას და აქ მთავარი ალბათ არის ის, რომ არა მხოლოდ ის, ვინც ცხოვრობდა თბილისში, თუ ქუთაისში, თუ სხვაგან, არამედ აჭარიდან, მესხეთიდან, იმ ხარტაოდან და ასე შემდეგ. ეს არის მართლაც ის მოძრაობა, რომელსაც მოხაზა საქართველოს საზღვრები, ოღონდ ნამდვილად საქართველოს საზღვრები და არა გეოგრაფიული თვალსაზრისით ან პოლიტიკური თვალსაზრისით, არამედ მთელი ქართველობა იყო ამ საქმეში ჩართული. და არა მხოლოდ ქართველობა, ნაციონალური უმცირესობებიც ასევე იღებდნენ მონაწილეობას უნივერსიტეტის შექმნაში და ძალიან საინტერესო არის, ეს პირველი, ესე ვთქვათ, ნაბიჯები, რომელიც გადაიდგა მიმართულებით, არის ძალიან მტკიცე და ძალიან გასაოცარიც კი. თვითონ მმართველობის სისტემა იმდენად დემოკრატიული და ღია იყო და თანამედროვე, ვიმეორე ყოველ ჯერზე, როდესაც მიწევდა, თქვათ, როდესაც აღვადგინეთ ქართული უნივერსიტეტის საზოგადოება და ეს მოხდა 15 დეკემბერს შარშან და ეს იყო ძალიან სიმბოლური აქტი, რომ აღდგეს საზოგადოება, რომელიც გააერთიანებს კურსდამთავრებულებს, რომლებიც სხვადასხვა ქვეყნებში მოღვაწეობენ თუ საქართველოში არიან. ეს არის მცდელობა იმისა, რომ მართლაც კიდევ ერთხელ შევეცადოთ, რომ ახალი იმპულსი, ახალი სუნთქვა მივცეთ პირველ ქართულ უნივერსიტეტს. ამდენად ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი. მეორე, რატომ რა სირთულეები იყო სკეპტიციზმი, საკმაოდ მაღალი. და საზოგადოების ერთი ნაწილი ძალიან სკეპტიკურად იყო საერთოდ განწყობილი, რომ ჩვენ ვერ შევძლებთ უნივერსიტეტის გაკეთებას, რომ ვერ შევძლებთ სკოლების ჩამოყალიბებას, არ ვიცი, ლინგვისტური პრობლემების სახელდებოდა ხოლმე, რომ არ გვაქვს განვითარებული ტერმინოლოგია სხვადასხვა მიმართულებით. მაგრამ თუ არ დაიწყებს ადმე, არც გექნება. და დღეს ქართული ენა არის ესეთი მდიდარი, მათ შორის
არის დამსახურება იმისა, რომ ახალი მიმართულებები და სკოლები შეიქმნა, უამრავი ახალი ტერმინი შემოვიდა, რომელიც ნაწილი ვისესხეთ, ნაწილი ითარგმნა და ასე შეიქმნა ახალი ტერმინოლოგია და ეს რა თქმა უნდა ამდიდრებს ჩვენს ენასაც. ეს იყო ის თავარი ალბათ ხელის შემშლელი მიზეზები, რაც დასახელებდნენ და მესამე მოგეხსენებათ რა პერიოდიც არის, 9-17 წელი არის. აი იქ უკვე გაჩნდა ესეთი ვთქვათ განსაკუთრებით ეს ბოლშევიკური ნაწილი, რომელიც არც ძლიერი იყო იმ პერიოდში საქართველოში, თუმცა არსებობდა ეს მოძრაობა, მათ ჰქონდათ ესე ვთქვათ საერთოდ ზოგადი ნეგაცია უნივერსიტეტისა, როგორც ბურჟუაზიული რაღაც, რა ვიცი, წარმონაქმნისა, რომელიც არ უნდა არსებობდეს, ვთქვათ, ქვეყანაში. ესეც არსებობდა მოსაზრება, მიუხედავად ყველაფრისა, ეს შედგა ეს აქტი და დეკემბერში ხელი მოეწერა 17 წლის დეკემბერში სხვათა შორის და იურიდიული დაფუძნება უნივერსიტეტის სწორედაც არის 17 წლის დეკემბერი. მანამდე კი, სანამ დაფუძნდებოდა უნივერსიტეტი, ივანე ჯავახიშვილი აცხადებს, რომ მეტი დახანება აღარ შეიძლება. ქართველ პროფესორთა კონტინგენტი სრულ საშუალებას გვაძლევს, რომ თავიდანვე ორი ფაკულტეტი შევქმნათ, სიბრძნის მეტყველების და საბუნების მეტყველო. აი ამის შემდეგ ხდება უკვე სულ მალე რამოდენიმე საერთო კრების გამართვის შემდეგ, ხომ, აი ამ დებულების დამტკიცება. უკვე ჩნდება პრესაში ცნობა იმის შესახებ, რომ ქართული უნივერსიტეტი მზადაა მიიღოს სტუდენტები. და 1918 წლის 13 იანვარი, როგორ აირჩიეს პირველი ქართული უნივერსიტეტის პირველი რექტორი? პირველი რექტორის არჩევნები ძალიან საინტერესო თემა არის ზოგადად. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ის, რომ უნივერსიტეტი შეიქმნა ძალიან თანამედროვე პრინციპებზე, რომელიც დღესაც ძალიან თანამედროვეა. ერთი ესეც არის, რომ პირველი რექტორი არ გახდათ ივანე ჯავახიშვილი მოგესალმებათ და პირველი რექტორი აირჩიეს, რა თქმა უნდა, დიდი ივანეს რჩევით. პეტრე მელიქიშვილი გახდათ პირველი რექტორი, პროფესორთა საბჭომ აირჩია და ეს იყო ძალიან საინტერესო ფორმა არჩევნებისა. ამის შემდეგ იწყება უკვე ესე ვთქვათ ორი მიმართულებით მუშაობა, ორი ფაკულტეტი ჩამოყალიბდა, მაგრამ ამ ორ ფაკულტეტთან ერთად ბევრი რამ, რაც უკვე პრინციპული ხასიათის იყო, რაც განვასხვავებდა ჩვენს უნივერსიტეტს ნებისმიერი სხვა უნივერსიტეტისგან, აი ეს ითქვა და გაკეთდა. გამოიცა ბრძანებები, ეს უკვე 18 წელია, 19 წლის დასაწყისი, რომლითაც უნივერსიტეტს უკვე შეექმნა სხვა რეალობა. 18 წელს დაარსდა ერთ-ერთი ბრძანება არის, ერთ-ერთი პირველი ბრძანება, როდესაც შეიქმნა ოსური და აფხაზური ენების და ისტორიის შემსწავლელი უჯრედი უნივერსიტეტში და აუცილებელი იყო ეს გაკეთებულიყო. ეს არის პოზიციონირება უნივერსიტეტისა, როგორც გამაერთიანებელი ძალის საქართველოში და გარდა ამისა კავკასიურ ენებზეც დაიწყო ფიქრი და ზრუნვა, რაც თავისთავად გულისხმობდა იმას, რომ უნივერსიტეტი გახდა კავკასიის მიზიდულობის ცენტრი და ერთგვარი გამაერთიანებელი აი მოძრაობისა და მთელი ეს წლების განმავლობაში, როცა კავკასიოლოგიის სკოლა ჩამოყალიბდა და შეიქმნა, დღემდე ჩვენი მეზობლები ჩრდილო კავკასიიდან და ასე შემდეგ იღებდნენ, ასე ვთქვათ, ძალას იკრებდნენ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში და შემდგომ უკვე ჩამოყალიბდა იქ სამეცნიერო სკოლები, რომელიც დღესაც წარმატებით მუშაობს. აი ეს იყო ის პოზიციონირება, ასე ვთქვათ, უნივერსიტეტის როგორც რეგიონალური ცენტრის და პირველი უნივერსიტეტის კავკასიის რეგიონში. აი მან მოგცა საშუალება, რომ ეს გაუკეთებინა. 19 წელს გაიხსნა ბაქოს უნივერსიტეტი სხვათა შორის, შემდეგ მოგვიანებით გაიხსნა ერევნის უნივერსიტეტი, თუმცა ეს პირველობა არ გამოიხატება მხოლოდ იმაში, რომ დროში ვიყავით პირველები, გამოიხატება იმაშიც, რომ საკმაოდ სერიოზული პოტენციალი შეიკრიბა საქართველოში, კარგი პროფესორა ჩამოყალიბდა და რომ ჩამოთვალოთ ახლა დამფუძნებლები უნივერსიტეტის თვითოულმა შექმნა მიმართულება, სამეცნიერო მიმართულება, რომელიც დღემდე ცნობილია, არ ვიცი, უზნაძე იქნება, აკაკიშანიძე ახსენეთ და სხვაები. ანუ ეს არის ყველა ის ხალხი, ვინც ძალიან მაღალი დონის მეცნიერი იყო და ჩამოაყალიბა თავისი სკოლა. ისევ ზუსტად ერთი საუკუნის წინ გადავინაცვლოთ. ცნობილია, რომ უნივერსიტეტის გახსნა დავით აღმაშენებლის ხსენების დღეს ივანე ჯავახიშვილის ინიციატივით გადაწყდა. მოსე ჯანაშვილმა თქვა, ივანე ჯავახიშვილის მხნეობამ ყველა დაბრკოლება დაძლია. ახალი ლამპარი აგვინთო,
და პირველი გიმნაზიის შენობა გვიქცია ეროვნული დიდების ტაძრად, პირველი უნივერსიტეტის სავანედო. მოდით გავიხსენოთ, რა ხდებოდა აქ ზუსტად 1 საუკუნის წინ. 1918 წლის ძველი სტილით 26 იანვარს, ახალი სტილით 8 თებერვალს. სიმბოლიზმი არის, რა თქმა უნდა, ამაში, რომ დავით აღმაშენებლის ხსენების დღეს დაიწყო ფუნქციონირება რეალურად უნივერსიტეტმა. აი ეს გაერთიანების იდეა, ერთობის იდეა, რომელიც დევს ჩვენი უნივერსიტეტის ქვაკუთხედი იყო, კიდევ ერთხელ ხაზი გაესვა ამას, რომ ეს არის ის ადგილი, ის ცოდნის თეთრი ტაძარი, რომელიც გააერთიანებს ინტელექტუალურად და შეკრავს საქართველოს. განაცხადი იყო ძალიან ხმამაღალი, თქვათ ესე. თუმცა ყოველ მონაკვეთზე ისტორიის უნივერსიტეტმა შეძლო, რომ შეინარჩუნა ეს ძალიან მაღალი თამასა, რომელიც თავიდანვე დადო. ივანე ჯავახიშვილმა და მისმა თანამოაზრეებმა გახსნა იყო ძალიან საზეიმო ვითარებაში, ბევრი მილოცვა იყო, რა თქმა უნდა, და მერე დაიწყო ძალიან აქტიური და ინტენსიური მუშაობა. მათ შორის პირველი პროფესორების აღვანის წესიდან დაწყებული, ეს იყო ულტრა თანამედროვე მე-13 ვიმეორებ ამას, სასწავლო დაწესებულება, პროფესორის არჩევის წესი იყო საინტერესო სხვათა შორის, როდესაც ღია კონკურსი ცხადდებოდა, როდესაც მომავალი პროფესორის ლექციას ესწრებოდა ყველა პროფესორი, რექტორი, ესწრებოდნენ სტუდენტები. და შემდეგ ღებულობდნენ გადაწყვეტილებას. აი ეს ფორმატი სხვათა შორის არის მართლა თანამედროვე და დღეს გვინდა აღდგენას აი ესეთი ფორმატისა დავკარგეთ ეს გარკვეული მიზეზების გამო, თუმცა ძალიან კარგად თუ ჩავიხედავთ უნივერსიტეტის ისტორიაში, ვნახავთ იმ რეცეპტებს, რომელიც გახდით უფრო მოქნილს და თანამედროვეს ჩვენს უნივერსიტეტს. ვაფუძნებთ ქართულ უნივერსიტეტს იმისთვის, რომ საშუალება მივცეთ ჩვენს ხალხს მშობლიურ ენაზე აითვისოს მეცნიერული ჭეშმარიტების საწყისები და ასევე მეცნიერულ ძალებს მივცეთ შესაძლებლობა, რომ შეისწავლონ ჩვენი სამშობლო საქართველო და კავკასია უნივერსიტეტის გახსნის დღეს თქვა მისმა პირველმა რექტორმა პეტრე მელიქიშვილმა. ისევ საუკუნის წინანდელი მოვლენები, აი ის მაჯისცემა, როგორ გაისმა ქვეყანაში, აქ რომ დაიწყო პირველმა ქართულმა უნივერსიტეტმა. საინტერესო გამოხმაურებები ქონდა, რა თქმა უნდა, დეპეშებს რო გადახედოთ, თქვათ, მოსალოცი ტექსტებით, მივხვდებით, რომ იქ ბევრმა მიიღო მონაწილეობა, მართლა სიხარული იყო და სიხარული იყო იმის გამო, რომ შეიქმნა ცოდნის კერა, რამოდენიმე რამ მოხდა და ეს იყო ეტაპობრივი მოვლენები ჩვენს ისტორიაში მე-20 საუკუნის. ეს იყო პირველესად ალბათ ავტოკეფალიის აღდგენა 17 წელს. შემდეგ ეს იყო ქართული უნივერსიტეტის დაფუძნება და მერე ეს დაგვირგვინდა დემოკრატიული რესპუბლიკის ჩამოყალიბებაში, როცა გამოცხადდა საქართველოს დამოუკიდებლობა 18 წლის 26 მაისს. აი ეს არის სამი მოვლენა, რომელმაც განაპირობა, ესე ვთქვა, ჩვენი დამოუკიდებლობა სრული სახელმიცა ჩვენ სახელმწიფოს. ამიტომ ეს მოვლენა არ იყო ჩვეულებრივი უმაღლესი სასწავლებლების გახსნა, არამედ ეს იყო მართლაც გაერთიანება ინტელექტუალური პოტენციალის, რომელიც გააჩნდა საქართველოს. ბევრი რაღაცა არის, რაც დაკავშირებული არის პირველი უნივერსიტეტის პირველ ნაბიჯებთან, რომელიც იყო ძალიან მტკიცე სხვათა შორის და შეუვალიც, მე ვიტყოდი. გასაბჭოების შემდეგ, მაგალითად, როდესაც უნივერსიტეტს შეთავაზა იმდროინდელმა სახელმწიფომ, რომ თქვენ უნდა გახდეთ სახელმწიფო უნივერსიტეტი, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ სახელმწიფო დაფინანსებას გამოგიყავთ და ასე შემდეგ, უნივერსიტეტმა საკმაოდ კატეგორიული მოთხოვნა წაუყენა, რომ არავითარ შემთხვევაში ეს არ უნდა იყოს ავტონომიის, შებრალვის, ავტონომიის შეზღუდვის ხარჯზე და საკითხები, რომელიც შედის სასწავლო კვლევით და ასე შემდეგ მიმართულებებში, ეს არის სრულად ავტონომიის ფარგლებში უნივერსიტეტის გადასაწყვეტი. ეს იყო ძალიან მტკიცე პოზიცია, რაღაც გარკვეული პერიოდი ხელისუფლება ამას თითქოს და შეეკვო, რა თქმა უნდა, მე ეს პირობითად და მე ეს ყველაფერი რა თქმა უნდა უღალატებულ იქნა. ამის შემდეგ 19 წელს უკვე ჩამოყალიბდა სამედიცინო მიმართულება, ბევრი მიმართულება შეემატა. სამედიცინო მიმართულება 29-30 წლამდე მუშაობდა, განვითარდა უკვე მრავალმხრივი გახდა უნივერსიტეტის ინტერესებიც. მაშინ 1918 წლის 8 თებერვალს სულ 369 სტუდენტი ჰყავდა პირველ ქართულ უნივერსიტეტს. ჰყავდა 7 პროფესორი. აი 100 წლის იუბილეს როგორ ხვდებით?
100 წლის იუბილეს ხვდებით, იმიტომ რომ ყავს 24,000 სტუდენტი, ყავს 2,000-მდე პროფესორი მეცნიერ თანამშრომელი, გვაქვს 22 შენობა, სასწავლო კვლევითი, გვაქვს 16 კვლევითი დაწესებულება, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი ინარჩუნებს თავის პირველობას რეგიონში და არის ერთადერთი უნივერსიტეტი რეგიონიდან, რომელიც არის ყველაზე, ასე ვთქვათ, კარგ რეიტინგებში მოხვედრილი, მათ შორის არის Times Higher Education რეიტინგი, მეორედ გავედით ფინალში, ასე ვთქვათ, მათ შორის არის ამერიკული Global News and World Report-ის რეიტინგი, რომლის მიხედვითაც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი 359 ადგილზე არის 20,000 კვლევით უნივერსიტეტებს შორის, მსოფლიოს 20,000 კვლევით უნივერსიტეტებს შორის. შანხაის რეიტინგი, სადაც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი 152 ადგილზე არის ფიზიკის მიმართულებით. არის ბევრი მიღწევა, რომელიც უკავშირდება ფიზიკას, რომელიც უკავშირდება მათემატიკას. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი არის ერთადერთი უნივერსიტეტი რეგიონში, რომელსაც აქვს სამეცნიერო ჟურნალი მათემატიკაში, რომელიც განთავსებული არის ელსევიერის ბაზაზე და ეს არის მაღალი იმპაქტის მქონე სამეცნიერო გამოცემა, რაზმაძის სახელობის მათემატიკის ინსტიტუტის გამოცემა. ასე რომ აი ესე ხვდება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი თავის 100-წლოვან იუბილეს და დიდი იმედები სხვათა შორის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამ არის დაგეგმილი, მოსაწესრიგებელია ჯერ კიდევ ინფრასტრუქტურული ბაზები, კვლევითი სივრცეები, სასწავლო სივრცეები, ძალიან ბევრი საჩუქარი მივიღეთ ჩვენ 100 წლის იუბილესთან დაკავშირებით, საქართველოს მთავრობამ გადმოგვცა უთანამედროვესი კომპლექსი, ეს არის საერთო საცხოვრებელი ლისის ტბაზე, 320 ადგილიანი, რომელიც მართლაც ევროპული სტანდარტით შესრულებულია და სტუდენტებს აქვს საშუალება, რომ ძალიან კარგ პირობებში იცხოვრონ და ისწავლონ, რა თქმა უნდა. იწყება მეორე კორპუსის სრული რეკონსტრუქცია და რეაბილიტაცია, რაც საკმაოდ შრომატევადი და ფინანსტევადი საქმე არის, ამისთვისაც დიდი მადლობა მთავრობას, რომ გამონახეს ეს საშუალება. ევროპული დონის უნივერსიტეტი არის უკვე და იქნება უკეთესი და არ ვაპირებთ, რომ ჩვენი პირველობა რეგიონში დავკარგოთ. დიახ, ცნობილია, რომ 100 წლის იუბილე იუნესკოს ეგიდით გაიმართება, ამას საერთაშორისო მნიშვნელობა აქვს. მთელი წლის მანძილზე რა ღონისძიებებია დაგეგმილი? განსაკუთრებით მიიღო ეს გადაწყვეტილება, იმიტომ რომ უნივერსიტეტის შექმნა არის გლობალური, ანუ მსოფლიო მნიშვნელობის მოვლენა და არა მხოლოდ ადგილობრივი ან რეგიონალური. ამდენად იუნესკოს მხარდაჭერა იყო ძალიან მნიშვნელოვანი პოზიციონირებისთვის და იმისთვის, რომ ჩვენი პარტნიორები და ჩვენ ბევრი პარტნიორი ყავს 200-ზე მეტი უნივერსიტეტი სხვადასხვა ქვეყანაში, მათთან ერთად იქნება აღნიშვნები სხვადასხვა ქვეყანაში. ჩვენ გვექნება ეს აღნიშვნა ჩვენი იუბილის ესტონეთში, იქნება გერმანიაში რამოდენიმე უნივერსიტეტში, ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე წარდგება უნივერსიტეტი და მას ექნება თავისი ადგილი გამორჩეული და ჩვენ წარდგებით ძალიან საინტერესო პუბლიკაციებით, იმ წიგნებით, რომელიც გამოიცემა აქ და იქნება გერმანული, ინგლისური, სამენოვანი, მათ შორის ქართული წიგნებიც. ჩვენ 100 წლის იუბილეს ფარგლებში გვექნება ბევრი კონფერენცია. მე შინია კიდევაც ზუსტი ციფრი დავასახელო, იმდენად ბევრი არის ეს 1000-მდე არის ვორქშოპი, სემინარი, კონფერენცია, რომელიც ჩატარდება. ჩამოვიდა ჩვენთან 38 ქვეყნიდან 100 დელეგაცია, ევროპის კვლევების საბჭო, ეს არის ევროპის მეცნიერებათა აკადემია, ეს არის საერთაშორისო უნივერსიტეტების ასოციაცია, ეს არის იუნესკო თავისთავად, ეს არის ევროგაერთიანება, რომელიც გვერდში ამოგვიდგა ბევრ რამეში და ბევრი უნივერსიტეტის წარმომადგენელი, რომელიც ესტუმრა საქართველოს განსაკუთრებით მოვიწვიეთ ქართველოლოგები, რომლებიც მოღვაწეობენ სხვადასხვა უნივერსიტეტებში, ყველა მოვიწვიეთ, შეიძლება ითქვას და კიდევ ერთი რამ, რაც გაკეთდება, 5 უნივერსიტეტში, 5 ქვეყანაში გაიხსნება ქართველოლოგიის ცენტრები. ეს იქნება ჩვენი პროექტი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის, რუსთაველის სამეცნიერო ფონდი უჭერს მხარს და განათლების და მეცნიერების სამინისტრო. აი, როგორც უნივერსიტეტის რექტორი, რას გრძნობთ?
როდესაც ქვეყანას აქვს საყოველთაო ზეიმი, თავის დედა უნივერსიტეტის 100 წლის იუბილეს აღნიშნავს. მადლობა ყველას, ვინც მიიღო მონაწილეობა ეს აღნიშვნაში, ჩართული არის სრულად ჩვენი პროფესორა, ჩვენი სტუდენტები რასაკვირველია, ყველაზე ასე ვთქვათ, აქტიური მონაწილეები არიან და მათთვის არის ძირითადად ბევრი რამ, რაც წლის განმავლობაში გაკეთება. ჩვენ დავიწყეთ ახლა ზეიმი, აქ ჩატარდება სიმპოზიუმი, რომელიც იმსჯელებს განათლების მომავალზე და ეს არის ნიშანდობლივი, რომ ჩვენ არ ვიზღუდებით ჩვენი პრობლემებით, არამედ ვფიქრობთ გლობალურ პროცესებზე, უმაღლეს განათლებაში და მეცნიერების განვითარებაში ძალიან კარგი სპიკერები გვყავს მაღალი ტონის, რომელთანაც ერთად ჩვენ დავიწყოთ ფიქრს ამ თემებზე. ეს გაგრძელდება სექტემბერში. სექტემბერში ჩატარდება თბილისის სამეცნიერო ფესტივალი, რომელიც ძირითადად მიეძღვნება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის 100 წლის იუბილეს და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი უმასპინძლებს ამჯერად თბილისის სამეცნიერო ფესტივალს. ფესტივალის ფარგლებში ჩვენ გვქნება უამრავი შეხვედრა, გვქნება ძალიან დიდი სიმპოზიუმი, რომელშიც მონაწილეობას მიიღებს მთელი ევროპიდან ჩამოსული ინტელექტუალები, პოლიტიკოსები, მეცნიერები, 300-ზე მეტ სტუმარს ველოდებით და ეს იქნება ღია საუბარი ევროპის მომავალზე, როგორი კონსტრუქცია უნდა ჰქონდეს ევროპას. ჩვენ მასპინძლობთ, უნივერსიტეტი მასპინძლობს ამ დიდ კონფერენციას და პირველად სხვათა შორის ტარდება არა ევროგაერთიანების წევრ ქვეყანაში, ეს იქნება საქართველო და ეს იქნება თსეუ ძირითადი მასპინძლები ამ ძალიან დიდი საერთაშორისო ღონისძიების. ამით თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი და საქართველო გამოჩნდება მსოფლიოს ინტელექტუალურ რუკაზე. სხვათა შორის საინტერესო ფაქტი არის, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტმა გამოუშვა 300,000 სტუდენტი ამ დროის განმავლობაში. ეს არის მთელი არმია, ჯარი და ჩვენ ძალიან გვინდა, რომ ჩვენი კონტაქტები გაღრმავდეს კურსდამთავრებულებთან და ყველას ჰქონდეს საშუალება და ადგილი, სადაც შეიძლება მიხვიდეთ დრო, სადაც შეიძლება იგრძნო, რომ შენი ალმა მატერი შენთან არის და ეს კავშირი არ დაკარგულა. ამიტომ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყველას, ვინც მიიღო მონაწილეობა, რითიც შეეძლო, როგორც შეეძლო, აი ამ ზეიმის ორგანიზებაში, აღნიშვნაში. სრულდება ჩვენი დღევანდელი გადაცემა. კიდევ ერთხელ გავიმეორებ იმ სიტყვებს ზუსტად 1 საუკუნის წინ, რომ ითქვა. ივანე ჯავახიშვილის მხნეობამ ყველა დაბრკოლება დასძლია, ახალი ლამპარი აგვინთო და ქართული გიმნაზიის შენობა პირველი უნივერსიტეტის სავანედ, ეროვნული დიდების ტაძრად გვიქციაო 1 საუკუნის წინ. აქ გაისმა ქართული უნივერსიტეტის მაჯისცემა. 1 საუკუნია. აქ ისმის მთელი ჩვენი ქვეყნის მაჯისცემაც. კიდევ ერთხელ გილოცა. დიდი მადლობა. მომავალ შეხვედრა. მადლობთ.